მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას სადილი ქეთისთან, მე ვარ ქეთი ბაქრაძე. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენ ტრადიციას და სეზონური დღევანდელი პროდუქტი ოქტომბერში და საერთოდ შემოდგომა ზამთარში აქტიურად შემოდის ეს ჩვენს მენიუში, ასე ვთქვათ, ეს პროდუქტი და ერთ-ერთი ჩემი საყვარელი და მრავალფეროვანი კერძები გვაქვს და კიდევ არაერთ კერძს დავამზადებთ ჩვენ ამ პროდუქტით. ეს არის გოგრა. აი ძალიან მიყვარს ეს გოგრა და დღეს ჩვენ დავამზადებთ გოგრისგან ფლავს. ოღონდ ეს არ იქნება ტკბილი ფლავი, ეს იქნება სოკოებით, სტაფილოთი, ხახვით, სუნელებით, ასეთი ფლავი იქნება და მოდით ესეთი ის გავაკეთოთ ამოცანა, დავისახოთ, რომ დავუშვათ მე ერთ საათში მყავს სტუმრები და რამე გემრიელი უცებ უნდა მომამზადო ერთ საათში და როგორ უნდა მომამზადოთ ეს ყველაფერი ერთ საათში, ეხა ამას გაჩვევთ. მაგრამ ამაში ყველაფერში მე მეხმარება არ შეას ტექნიკა, უკვე ახალი ტექნიკა მაქვს შემოსული ჩემ სამზარეულოში. ეს არის არ შეას მულტიკუქერი, ასე ვთქვათ, რომელსაც ძალიან ბევრი ფუნქციები აქვს და ერთ-ერთი ფუნქცია არის აი ბრინჯი და სწორედ ამაში მოვხარშავ მე დღეს ბრინჯს, სანამ ბრინჯი მოიხარშება მე მოვთუ შავ მთელ პროდუქტებს, შევასუნელებ და უცებ ერთად გადავურებ და ერთ საათში ჩემ მეგობრებს დავხვდები არაჩვეულებრივი გემრიელი ფლავით, რომელიც სხვათაშორის ძალიან უყვართ ჩემ მეგობრებს და დღეს ექნებათ აი ესეთი სიურპრიზი. თქვენც ყოველთვის მიაქციეთ ხოლმე ამას ყურადღება, რომ რაღაც დროში თუ გვაქვს დამზადებული დავა მენეჯმენტოდ ის ეკეთების პროცესს და თუ გაქვთ ასეთი ტექნიკა ამაში დამზადეთ, თუ არა გაქვთ კიდე იქონიეთ ესეთი ტექნიკა, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს როცა დრო ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენ სწორედ ასეთი ტექნიკა, როგორც არის არშიას ტექნიკა, რომელიც არის გერმანული წარმოების და ძალიან ისეთი 20-წლიანი პრაქტიკის და 2-წლიანი გარანტიით თან. მე ამ ყველაფერს ვერ დავამზადებ, რომ არა კოკა-კოლა. და დღეს უკვე ხედავთ, რომ მაგ ეს კოკა-კოლა ზერო, რომელიც დიზაინით ხელოვნური ინტელექტის მიერ არის შექმნილი და გემოც. და ეს კოკა-კოლა გამოგზავრებს მომავალში, დროში და გვაჩვენებს, როგორ იქნება გემოები 3000 წელს. ასევე აქვს QR კოდი ჩვენ წინა გადაცემაში უკვე იმოგზაურეთ და ვნახეთ, როგორი გახდა ჩემი სამზარეულო. ახლა კი დავიწყოთ გემრიელი საშემოდგომო გოგრის ფლავის მზადება. ეს იქნება ბოსტონეულის ფლავი, რომელიც მე ძალიან მიყვარს. შეგვიძლია ამას დავუმატოთ ქათამიც, ასევე ძალიან მოუხდება, შეგვიძლია რაღაცა ხორცებიც დავუმატოთ. მე მიყვარს ეს ბოსტონეულის ფლავი, იმიტომ რომ ყოველთვის კარგია გარნირთა. აი თუნდაც მაგალითად წინა გადაცემაში ჩვენ დავამზადეთ ქათამი ნორმანდიულად, რომლის თემაც იყო ვაშლი, ის იყო ვაშლით. აი ესეთი ფლავი სწორედ ძალიან მოუხდება ესეთ კერძებს გარნირად. დავიწყოთ მზადება. პირველ რიგში ეხა ეს გოგრა კარგად ამა გარეცხილი. ეს ჯიში ძალიან მიყვარს და ტკბილია და გემრიელია და ასეთ საჭმელში არაჩვეულებრივია. ესე გავჭრი. აი ესეთ კუბებად დავჭრი. დამჭირდება საცხობი ფორმა და საცხობი ქაღალდი აუცილებლად. რატომ საცხობი ქაღალდი? იმიტომ რომ არ არის ხუმელის თვითონ ეს ცხელი და რომ არ მიიკრას და კარგად გამოცხვეს, მე მაგალითად ჭადებსაც სწორედ ასე ვაცხობ და იდეალური გამომდის, იმიტომ რომ მიყვარს ჭადები, როცა გამომცხარია ხუმელში და არ არის ცხიმიანი. ეს ეხა რას გავუკეთებ გოგრას? ეხა გავხსნი ზეითუნის ზეთში. ნახეთ. ცოტა აჯიკას ეს ამიყარს. მე ესეთი აჯიკა მაქვს, რომელიც ყველგან იყიდება. გავხსნი ზეთში აჯიკას. ნახეთ. დამჭირდება ფუნჯი. ესე იგი, გოგრა ძალიან მდიდარია. შეიცავს მაგნიუმს, კალიუმს, თუთიუმს, მოკლედ ძალიან მდიდარია, არაჩვეულებრივი პროდუქტია. სხვათა შორის ვისაც აქვს პრობლემა წონის,
dietis pisa drosat arachiolul rogamuat schopt gograz, șegliat mua arocota suneli an daricini, tutkbilis eginat zaigon daricini mua arocota tapli asemirtum, ese agic asemirtat gamon schoric gaida, sagon suheada, gemrielia de pevri vitamine, mi-am tom gaza prușem od gomaze, gaza cu trebuit octombridan, telizantris gombași, tsunianic, ce n-auți pe dama zadet gogris, tsunian sa simtor absolut od gaza schoabulat vam zadet gogris, piure ce guizleda, zambevri care zice șegulie, dama zadet gogristan, echla es gogra, romelic gav, sani zei tuni zeci, da, gic, ași, ce odat nivrep sa ți dava creia cam, ania, da, se gav, sani. Da, da, va, da, șende, am nivrep ca mobi, haine, plavși. Am asobași, marșemic, leru, ar mi va colo energie, uli, va trebui să simt orom, n-a hetra, ca să scoabu Coca-Cola, spivir, romelic, haris, romelic, guamuk, zaureps, troși, mama, va, romelic, helom, nuri, intelect, ismira, șef, meni, alamar, to chemo, vizualic, asa. Am asupraș ce brinjiu de măucașot, arșias, multi, cukerși, dar am asupraș ce drăzd dau zugav, țanam gograț, ceva de brinjiu măucașe, mi-a ctel bosneus, măutușam, dar mereu ca la perset, mi-a ci aure. Cartea mi s-a luat producte, cu ac erti, treba de ligogra, hai să-ți mizani, da, vi sahe, a zis cuatro, erti saci, rogor, mă am zis, fantasteuric erti. Cade mă vineți, lume, arșias, tehnica asta, în romel, asta m-a talam, ez mecem samzare uloși, e hamac multi, care multi saharși ase vtkvat, romelzat zarachveulebrivi funkcieebi ak, rogorc vtkvit dres chven brinjis movkharshavt. Ak aris manualurat daqeneba, ak aris brinji, multigreini, supi, khorci, katami, tevzi, ortkli, moqlet zalian kargi funkcieebi ak. Aseve ak arachveulebrivi programa, romelit tfilat inakhav saqvas, moqlet zan nishnelovani tehnika chven samzareuloshi, martlat zalian gvekhmareba da rats tavari qolaze meti chemtvis rats mishnelovani, mizogavs dros, ketebis dros. Aseve ak funktsia, ro tu vtkvat ar ari im konditsiashi, rogorishits gvinda ro iqos, kheli chegulia ro shevtsvalot manualurat es programa da iset davaqenot rogor chven gvinda. Ekha me vqri brinz daakhlobit sadgats 500 grams. Echla vascha vtsqals, magram me maqs ak bulioni bosneulis, nakhvars bulion chavascha, upro gemrieli ikneba da nakhvars tsqals davamatep, a ese. Ase da vamatep tsqals, a ese. Echla ras shvebit chven. Vadept. Tan gatvalisqinebulia, ez da murgebulia diasakhlisebze, mitumatas ise diasakhlisebze, romlebits dakavebulebi arian da utseb chirdeba da printsipshi komfortia kidevis rom aris shveba aranaira chveni samzareulo suni ardgeba da murgebulia shegule davapauzot, tsavidet chven sakhlebze, gavagrzelot da mobrundet da gavagrzelot zadeba. Ekha vaqera ese. Brinjis rejims da vaqera starts. Slow cookeri, aris ert-erti chemi saqvareli funktsia, imtoro slow cooked khorts magalitad chirdeba chveulebru kvapshi 8-7 saati da ak sul ragats 1 saatshi gvak a ese zustat im doneze chashlili es khortsi rogorc chven gvchirdeba ase rom multis saqarshi ikharsheba chveni brinji. Ekhla me damchirdeba isev arshias choperi romelshits dava choperep khakhs da stafilos chemdeg davchri sokos da qolaphers ertat movtushi. Rachie heba arșies chopers, esis helsat scoate, esis tehnica, romelic samzarul și holotis, unda condit romelic holotis, cu ce romelic holotis, cu iad gileps, etabis proces, tan, mitumetes, tu ca viitor, dro, abs, ecusidana, ujangavi poladis, sac maot pastri, holotis, trilati, ca viitor. Helebi ar gagechat, es rezinis dasadebi aq da ak shushis churcheli rat zan nishnelovane chemtvis da kidem tavari rats aris is aris nishnelovane ro aqs 2 tsliani garantia. Ai? Ai es. Ekhla davakhurob tavze, amasobash chavtav kuras. Noi nachet rogor aris, ai martlat dachop erebul da ara dablenderebul tsvril kubebat. Chirdeba ghrma tapha, davdgit. Chota karaki da chota zeti. Se. Nachet.
მინდა ნიორიც გემოსთვის აუცილებლად. ეხლა რა შეეხება ამ ფლავის ასე ვთქვათ გემოებს, ეს ჩემთვის მაინც ცოტა უფრო აზიასთან არის დაკავშირებული ერთგვარად და აუცილებლად უკეთებ ხოლმე ესეთ აზიურ ესეთ სუნელებს. Auzit da uca te pecha, dar e cins, fantastic, turcetii din ce am avut adem. Ahet, Gregoria, bavia, ca. Zira sfumate, pa se vei droaie, stalia nu uteba, magari combinația. Da, asta vei da uca te pecha, argi gemrieli, mai se tim, bilip aprica mac. Sau cer picant urobas da umate psehat chuen skerts. Marili da pilpili auzileblat. Eha davčri soko e psukwe. Asebe shegiliat qualgani qideba ukve. Magalitat zan miqvars me da khshirat viqenab soko shitaki gamomshali kalmaha soko samive moqlet rats metia bostneul rats metia sokoebi upro gemrielia ert-erti aradzus ar uketeb magalitat tsitel tqvil da mtsvanet tqvil tsitsakas imtoro zan tavis gemoze gadaqals qualafe ese tsavida sokoebi ეხა ჩმე ესეთი ჩვევა მაქვს რომ ძალიან მიყვარს ამ ფლავში და ნიორსა ესე გარეცხილს კანიანა და ესე პირდაპირ ყოველთვის უკეთებ. ესე იგი შეხედეთ რამხელა შეღავათია ჩემ სამზარეულოში რომ იხარშება ბრინჯი მულტიკუქერში, გოგრა ცხვება ღუმელში, ბოსტნეული ტაფაზე იხრუკება სადღაც 15 წუთში ყველაფერს ერთმანეთში გადაურევ და ჩემი კერძიც მზად იქნება. გოსტნეული მოთუშულია გოგრაც უკვე იდეალურად არის და აი გამოიყურება ისე რომ აი გვეძახის რომ გავსინჯოთ. მულტიკუქერიც გამოირთო და ჩემი მიზანი რომ ერთ საათში დავამზადებინა კერძი ამ დახმარე ტექნიკის მეშვეობით 9 საათში დავამზადებინა. ნახეთ. იდეალურ აუ იდეალურად არის მოხარშული. Teta, ra fantastiuria. Arachveulebrivat gamoiqureba brinji. Idealurat aris moharshuli tsqalits printsipshi davasqi sadgats litra litra da 200 nakhvari iqo bulioni nakhvari iqo tsqal. Ekha esi amourev. Arga davasqav zeytunis zets. Ese. Zeti mcirdeba autsileblat. Davaqri Marius. Ese amoure, ese. Ese brinji, amouri ezetshi, ez khimi sheitsova. Da nakhet ekha rasuapet. Ai am chven bostneus motushus. Kese da. Ai ekha gadaurev kartat. Ese, nakhet. Asebe shegvilia ro davamzadot tqbili flavit, salke motushot. Chirebi, მოვხარშოთ ბრინჯი. Sfata shoris am kukershi auzved davamzadot brinjis tqbili phavi, imtoro rogor davamzadot, zi pena davdebt. Am chirebs da brinjs da tskhims da ertat da ertianat chaikharsheba. Ai ese, ekha gamovigot gogra. Ai ese shepitskinda gogra, idealurat ari. Ai să cadă ureve, ha cargat, gograț tavi structura smicems. Eha movacri mag zan gemrieli, ceamut anili, gemrieli, țiteli, țhare, țițaca, eseti. Ai eseti, arăciuule, gemrieli, cereti gemrieli, ceamteli, mtoro, multicucar și mouharșet, bulioște, scal și brinji, gogra, gamova, sweat, da moutușet, asebe, hahuist, apilo, soco, sunelebit, da mi viret, eseti, gemrieli, plavi, romelz ararist, milde, romelz arăciuule, brivik, neba garnirat, nebismierit, schelik, erzizis, tundat, vimeorib, imkerzizis, romelz, cen, cina, gada, cema, șteau, da, deci romelz, tavari, tema, o vașli, ahla, e gogra. Ehla, e una mivitva, ucile, da, deci, ceni, Coca-Cola, zero, uai, samia ta, si, radom, cuia, e sahel, mtoro, e zguam, gzoros, cen, troși, momaval, și da, gui, cen, neb, sturogoric, neba, gemovi, samia ta, sa, da, helonul, intelect, ismier. Aram, holot, gemu, aris, șeknul, ia sebe,
vizual da designi aia mare ciolbrui kilis. Echla, sanam dagem shuido bebit, be mindarom, camogzaurot, cheni Coca-Cola, Y, Samiatasis, Meshobit, Mamavalshi, da gaciune, tu rogori, kneba, cemi samzareulo, Samiatas, da rogori samzareulo, și mi virtve, me aia se tare ciolbrui, cogris plaus. Echla rogori va ateptamas. Wow! Ai ასე იქნება ჩემი კერძი, ჩემ სამზარეულოში 3000 წელს გირჩევთ რომ დაამზადოთ, დააგემოვნოთ, ისიამოვნოთ და დალიოთ Coca-Cola. Დროებით მომავალ შეხვედრამდე.